დისკუსია ახალგაზრდების საჭიროებებზე რადიო ათინათის ეთერში. გადაცემა მომავლის თაობა. გვისმინეთ, გვიყურეთ და იაქტიურეთ Facebook-ზე. ან დაგვირეკეთ 571-07-1059. ყოველ ხუთშაბათს 16 საათსა და 15 წუთზე. შემოგვიერთდით და დავიწყოთ ცვლილებები ერთად. მოგესალმებით, ეს არის გადაცემა მომავლის თაობა, რომელიც ხორციელდება ამავე სახელწოდების პროექტის ფარგლებში. ჩვენ კი მისი წამყვანები, მე გიორგი კუხალეიშვილი და თეკო თეთორდია გახლავართ. მოგესალმებით. დიახ, დღეს ჩვენ გვყავთ ძალიან საინტერესო სტუმრები და ვისაუბრებ ძალიან საინტერესო თემაზე. დღევანდელი ჩვენი თემა არის ნაადრევი ქორწინება, რომელიც საკმაოდ მწვავე თემაა და დღევანდელი ჩვენი სტუმარი არის თამთა ალანია. სახალხო დამცველის აპარატის დასავლეთ საქართველოს სამმართველოს მთავარი სპეციალისტი. მოგვიანებით კი ჩაგვერთვება სატელეფონო ჩართვით ინგა პაიჭაძე, სიქა საგანმანათლებლო ინიციატივების ქართული ასოციაციის აღმასრულებელი დირექტორი. და მოგესალმებით თამთა. მოგესალმებით. ქალბატონო თამთა, მე თქვენთან გადმოვალ პირველი კითხვით და მაინტერესებს გითხარით თქვენი სამსახურის შესახებ, რა საქმიანობას ეწევით თქვენ? მოგესალმებით. მადლობა პირველ რიგში მოწვევისთვის. მე ვარ თამთა ალანია, სახალხო დამცველის აპარატის დასავლეთ საქართველოს სამმართველოს მთავარი სპეციალისტი. ჩვენი ოფისი მოგეხსენებათ არის ქალაქ ზუგდიდში და ჩვენი საქმიანობის მთავარი ამოცანა არის ადამიანის უფლებების დაცვა. მათ შორის უმნიშვნელოვანესი არის ის ფაქტი, რომ ჩვენ მუშაობთ მრავალ მხრივ და ვცდილობთ ზედამხედველობას უწევთ საქართველოს მასშტაბით. ჩვენ გვაქვს ყველა რეგიონში ოფისები, ასევე ცენტრალური ოფისი, რა თქმა უნდა, არის თბილისში. ქვეყნის მასშტაბით უწევთ ზედამხედველობას ადამიანის უფლებების და თავისუფლებების დაცვას, რომ არ მოხდეს რაიმე ტიპის ხელყოფა ან ადამიანის უფლებების შელახვა სახელმწიფო უწყებების, რომელიც ნებობის პირის, მასთან გათანაბრებული პირის, სახელმწიფო ორგანოების მხრიდან. მადლობა ქალბატონო თამთა. მომდევნო კითხვა ესეთია, გვაქვს თუ არა ნაადრევ ქორწინებასთან დაკავშირებული რაიმე სახის სტატისტიკა? სახალხო დამცველის აპარატი ბევრ სხვა საკითხთან ერთად და სხვა უფლებასთან ერთად, რა თქმა უნდა, მუშაობს ბავშვთა უფლებებზე, გენდერულ საკითხებზე. ჩვენთან არის გენდერის დეპარტამენტი, რომელიც სწავლობს გენდერულ საკითხებს, მათ შორის ნაადრევ ქორწინებასთან დაკავშირებულ საკითხებს. ასევე ჩვენ გვაქვს ბავშვის უფლებათა დაცვის დეპარტამენტი, რომელიც ასევე სწავლობს ამ საკითხებს და რა თქმა უნდა, ამ საკითხებში აქტიურად არის ჩართული იმ პრობლემებში, რაც დაკავშირებულია ნაადრევ ქორწინებასთან დაკავშირებით. აქტიურად სახალხო დამცველი მონაწილეობს, სწავლობს სხვადასხვა საქმეებს, აქვს რეკომენდაციები და ასე შემდეგ. უშუალოდ რაც შეეხება სტატისტიკას, სახალხო დამცველის აპარატს აქვს, რა თქმა უნდა, სტატისტიკა იმ საქმეების, რასაც თვითონ აწარმოებს, მაგრამ ზოგადად რომ შევხედოთ, რაც ნაადრევ ქორწინებასთან დაკავშირებით, გვაქვს სტატისტიკა ები რა სახით ვთქვათ, რამდენი არასრულწლოვანი დედა ან არასრულწლოვანი გახდება დედა ან мама. ასევე გვაქვს ჩვენ სტატისტიკა თუ რამდენმა არასრულწლოვანმა დატოვა სკოლა და მათ შორის ასევე შესაძლებელია შესწავლა და სტატისტიკის წარმოება იმასთან დაკავშირებით, თუ რა მოტივით, მათ შორის იყო თუ არა ის ნაადრევი ქორწინება მოტივის, სასწავლო პროცესის შეწყვეტის, მოსწავლის სტატუსის შეჩერების ან წყვეტის. მე შემიძლია მოგიყვანოთ სტატისტიკა იმასთან დაკავშირებით, წლების მიხედვით, თუ რამდენი არასრულწლოვანი გახდა დედა ან мама, მშობელი. ძალიან საინტერესოა. კი ბატონო, ძალიან საინტერესოა, იმიტომ რომ არ არის ძალიან ცოტა და რა თქმა უნდა, ეს სტატისტიკა არ არის სრული და არ ასახავს ზუსტად იმ ოდენობას, რაოდენობასთან რეალურად შეიძლება ქონდეს საქმე. ვინაიდან დროთა განმავლობაში რა ხდება წინა წლებთან შედარებით, უფრო გამოსწორდა ეს სიტუაცია? აი ნახეთ, შეგვიძლია ერთად შევატაროთ. ნახეთ, 2014 წელს იყო 1525 პირი დარეგისტრირებული როგორც მშობელი, 2015 წელს 1372, მათ შორის სამეგრელოს რეგიონში იყო 128, 2016 წელს 1459 და იკლებს. ანუ ნახეთ, რო შევხედოთ სტატისტიკურად, 2017-ში 825, 2018-ში 715, რაც შეიძლება 2019 წელს ჩვენ გვაქვს. და ეს რისი და
დამსახურება შეიძლება იყოს თქვენი მუშაობის. მათ შორის ალბათ ჩვენიც, იმიტომ რომ ჩვენი სამსახური, როგორც გენდერის დეპარტამენტის, ბავშვთა უფლებათა დეპარტამენტის, ცენტრალური ოფისის ადგილობრივი რეგიონალური რეგიონში წარმომადგენლების დიდი შრომის შედეგია ნამდვილად, იმიტომ რომ ჩვენი სახალხო დამცველის აპარატის ერთ-ერთი ფუნქცია არის სწორედ საგანმანათლებლო საქმიანობა ცნობიერების ამაღლების კუთხით. ჩვენ გვაქვს გაკეთებული და ჩატარებული ძალიან ბევრი შეხვედრა, მათ შორის ადრეულ ასაკში ქორწინებასთან დაკავშირებითაც ვაწვდით ინფორმაციას არასრულწლოვნებს და არა მხოლოდ არასრულწლოვნებს, რა ასე ვთქვათ, რა შემთხვევა, რა კანონმდებლობა გვაქვს ამასთან დაკავშირებით, რა საერთაშორისო და ადგილობრივი კანონმდებლობა, როგორ წესრიგდება ეს საკითხები და ვიკვლევთ ასევე იმას, თუ რა შეიძლება იყოს გამომწვევი მიზეზები, შედეგები ამ ყველაფერთან დაკავშირებით, ვაწვდით შესაბამის ინფორმაციას როგორც არასრულწლოვნებს, ბავშვებს, ასევე მოსახლეობის სხვადასხვა სეგმენტს, რაც ასეთ შეხვედრებზე ახალგაზრდები აქტიურები რამდენად არიან. კი, სხვათა შორის მინდა გითხრათ, რომ თემა არის ძალიან სენსიტიური, ძალიან საინტერესო და ახალგაზრდები საკმაოდ დიდ ინტერესს გამოხატავენ ამ თემის მიმართ. მათ შორის გამოიხატება ის იმაში, რომ თვითონ შეხვედრა არის აქტიური, იმართება, იშლება იქ დისკუსია, განვიხილავთ ძალიან ბევრი ინდივიდუალურ თუ ზოგად кейსებს, შემთხვევებს და ნამდვილად წლიდან წლამდე შეიძლება ითქვას, რომ იზრდება ინტერესი ზოგადად ამ თემის მიმართ, იზრდება ცნობიერება არამხოლოდ ახალგაზრდების, არამედ მშობლების და ზოგადად საზოგადოების მიდგომები, ის стереოტიპები, ვიცით, ჩვენ განსაკუთრებით სამეგრელოში გამოვირჩევით ამ სტერეოტიპებს. კიდევ რა შეიძლება გაკეთდეს ამ მიმართულებით? ამ მიმართულებით ბევრი რამ მიუხედავად იმისა, რომ როგორც საკანონმდებლო დონეზე განხორციელდა მთელი რიგი თვლილებები და სახელმწიფო უწყებების სხვადასხვა სტრუქტურებმა მიიღეს გარკვეული ზომები იმისთვის, რომ ეტაპობრივად გადალახული იქნას ეს პრობლემა, ცნობიერების ამაღლების კუთხით იქნება ადრეულ ასაკში ქორწინების პრევენციის მიზნით თუ ასე შემდეგ, იმიტომ რომ ეს არის ძალიან კომპლექსური საკითხი და ესე ცალკე აღებული ერთი სამინისტრო, ერთი წება ან მხოლოდ სახალხო დამცველი ბუნებრივია ვერ გადაჭრის ამ პრობლემას. თუმცა ჯერ კიდევ ძალიან ბევრი არის სამუშაო, ძალიან ბევრი არის გამოწვევა, ძალიან ბევრი არის პრობლემა და ბუნებრივი არის, რომ კომპლექსური მიდგომები არის საჭირო. ხალხთან თავთა თქვენი აზრით, რა არის ამ პრობლემის ძირითადი გამომწვევი მიზეზი? ნადრევი ქორწინება. ნადრე, ანუ რა იწევს ადრეულ ასაკში ქორწინებას? მადლობა, ძალიან საინტერესო შეკითხვა არის. თქვენც ახალგაზრდები ხართ, 18 წელს მიუღწეველი პირები და მიხარია, რომ ინტერეს გამოხატავთ და გაინტერესებთ ეს საკითხები. განსაკუთრებით მნიშვნელოვანია სწორედ რომ აქცენტი გავაკეთოთ გამომწვევ მიზეზებზე, იმიტომ რომ თუ არ ვიცით რა არის გამომწვევი მიზეზი, ლოგიკური და ბუნებრივია, რომ ვერ გადავალთ და ვერ დავისახავთ იმ გზებს, თუ როგორ უნდა გადაიჭრას ეს პრობლემა. ძალიან მნიშვნელოვანი ერთ-ერთი გამომწვევი მიზეზი შეიძლება ითქვას, ეს არის სოციალურ-ეკონომიკური გარემო, ის გარემო, სადაც უწევთ არასრულწლოვან ცხოვრება. ეს შეიძლება იყოს ეკონომიკური სიდუხჭირე, სხვა სხვა სოციალური ფონი, როდესაც მას აქვს მომავლის არასათანადო შეფასება და იმედი, რომ ვთქვათ, თუ შექმნის ოჯახს, შეიცვლება აბსოლუტურად მისი ცხოვრება უკეთესობისკენ. ნუ რა თქმა უნდა, არ არის გამორიცხული, რომ მისი ცხოვრება ნამდვილად შეიცვალოს, თუმცა ადრეულ ასაკში ქორწინება ხომ ეს არ მოიცავს მხოლოდ ეკონომიკური თვალსაზრისით მდგომარეობის გაუმჯობესებას. აქ შეიძლება შეიზღუდოს ისეთი უფლება, როგორც არის განათლების მიღება, თვითგანვითარება და ასე შემდეგ. რაც მთავარი და უმნიშვნელოვანესია, შეიძლება საფრთხე შეექმნეს მის სიცოცხლეს და ჯანმრთელობას, განსაკუთრებით როდესაც ვაუბრობთ გოგონებზე. ასევე ერთ-ერთი ძირითადი მიზეზი შეიძლება იყოს საპირისპირო სქესის მიმართ ინტერესი, ვინაიდან ამ კუთხით განათლება საკმაოდ დაბალ დონეზე არის. და არის ესეთი შემთხვევები, როდესაც გოგონები ძალადობის გამო, ანუ ანგრევენ ოჯახს და
არის შედეგი. კი, რა თქმა უნდა არის, მაგრამ ნახეთ, ერთ-ერთი მიზეზი თვითონ შეიძლება ძალადობისგან გაქცევაც იყოს. თუ ვთქვათ, არასრულწლოვანი იზრდება იმ გარემოში და იმ ოჯახში, სადაც მასზე ხორციელდება ძალადობა, შეიძლება მას აქვს იმის იმედი, რომ მე თუ წავალ სხვა ოჯახში, იქ არ იქნება ასეთი გარემო. თუმცა რა თქმა უნდა, ეს იმის გარანტია არ არის, რომ ის ძალადობისგან დაცული იქნება, იმიტომ რომ იქ შეიძლება სექსუალური ძალადობის, ეკონომიკური ძალადობის მსხვერპლი გახდეს თავისთავად, ვინაიდან ის 18, 17, 15, 16 წლის მოზარდი ბუნებრივი, არასრულწლოვანი არ არის ეკონომიკურად დამოუკიდებელი, მას არ შეუძლია დამოუკიდებელი ცხოვრება. ის ამისი ორგანიზმი, როგორც ბიოლოგიურად, ფსიქოლოგიურად, ის არ არის მზად იმისთვის, რომ იმყოფებოდეს ქორწინებაში და ის ქორწინების შედეგები, რაც ახლავს ქორწინებას და პასუხისგებლობას, აიღოს თავის თავზე, რაც თავისთავად შეიძლება იყოს იმისი პირდაპირი მიზეზი, რომ კვლავ ძალადობის რისკის ქვეშ იყოს. ქალბატონო, თამთა, თქვენი აზრით, ჩვენ როგორც ახალგაზრდებმა რა შეიძლება გავაკეთოთ იმისთვის, რომ გამოასწოროთ ეს სტატისტიკა? რა შეიძლება გააკეთოთ? ჩემი აზრით, მთავარი ისევ ის არის, რომ ცნობიერების მაღალი დონე და განათლება. იმისთვის, რომ ვიცოდეთ თუ რა არის ჩვენთვის საზიანო, რა არის ჩვენთვის კარგი, რა არის ჩვენთვის ცუდი, აუცილებელია ამის შესახებ გქონდეს ინფორმაცია და ვიყოთ ინფორმირებულები. ამიტომ აუცილებელია იმისთვის ნებისმიერი საკითხთან დაკავშირებით ინფორმირებულობა, განსაკუთრებით ადრეულ ქორწინებასთან დაკავშირებით ინფორმირებულობა, ასევე ქორწინებასთან დაკავშირებით ინფორმაციის მეტი მიღება, თუნდაც რა შედეგები მოსდევს მას. მაგალითისთვის, რომ ვიცოდეთ განსაკუთრებით გოგოებმა ორსულობის შედეგად რა ხდება, რა ბიოლოგიური პროცესები და ფიზიოლოგიური პროცესები მიმდინარეობს, რა საფრთხის ქვეშ უნდა ვიყო მე. საბოლოო ჯამში მაინც მივდივართ განათლებამდე, რომ მივიღოთ ინფორმაცია იგივე სექსუალურ და რეპროდუქციულ განათლებასთან დაკავშირებით, იმიტომ რომ ამ კუთხით შეიძლება რისკის ქვეშ დადგეს არასრულწლოვანი ნადრევი ადრეული ქორწინების შემთხვევაში, და ინფორმაცია გქონდეს იმასთან დაკავშირებით, რომ ჩვენ გვაქვს განათლების მიღების უფლება, ჩვენ გვაქვს გასაგარემოში ცხოვრების უფლება, ჩვენ გვაქვს უფლება, რომ არ ვიყოთ სტრესულ და ძალადობრივ ოჯახებში და შვიდ და ჯანსაღ პირობებში ცხოვრობდეთ თვითგანვითარებისთვის, რაც აუცილებელი და მნიშვნელოვანია. მადლობა თქვენ. ეხლა კი სატელეფონო ჩართვაზე გვერდება ინგა პაიჭაძე, ისევ გავიმეორებ, სიკა საგანმანათლებლო ინიციატივების ქართული ასოციაციის აღმასრულებელი დირექტორი. მოგესალმებით, ქალბატონო ინგა. გამარჯობა. თქვენთან გადმოვალ პირველი ასეთი კითხვით. ძალიან ბევრ ახალგაზრდასთან გიწევთ თქვენ მუშაობა და როგორ შეაფასებდით თქვენს რეგიონში არსებულ ვითარებას? ჩვენს რეგიონში არსებულ ვითარებას რა კითხეთ ახალგაზრდებს? დიახ, ნაადრევი ქორწინების შესახებ. ნაადრევი ქორწინების შესახებ ჩვენი რეგიონი, ჩვენ მუშაობდით ქვემო ქართლის რეგიონში, ამჟამად უმავლეს თაობის პროგრამის ფარგლებში, თუმცა პროექტებზე საქართველოს მასშტაბით გვაქვს, და ქვემო ქართლის რეგიონი გამორჩევა ეთნიკური სიჭრელით და ყველაზე დიდი რაოდენობის აზერბაიჯანული ეთნოსის მოსახლეობა მოგეხსენებათ ქვემო ქართლის რეგიონშია, და ეს ეთნოსი, ეს ეთნიკური უმცირესობა გამორჩევა ადრეულ ასაკში ქორწინებით. თუმცა სტატისტიკა აჩვენებს, რომ არც ისეთი დიდი განსხვავება აზერბაიჯანის ეთნოსის და ქართული ეთნოსის ახალგაზრდებს შორის ნაადრევი ქორწინებით, მაგრამ აქ ეს საკითხი უფრო მწვავე დგას, რადგან უფრო ხშირია ასევე ოჯახის ჩარევა და გადაწყვეტილების მიღება ოჯახის მიერ ამ ადრეული ქორწინების შესახებ, განსხვავებით შეიძლება ქართული ახალგაზრდებისაგან. და თქვენი ორგანიზაცია რას აკეთებს, რომ ეს მდგომარეობა შეიცვალოს? ეს მდგომარეობა შეიცვალოს პირველ რიგში არა მარტო ჩვენი ორგანიზაცია, არამედ ყველა უფლებადამცველი ორგანიზაცია და საგანმანათლებლო, პირველ რიგში მოსახლეობის ცნობიერების განვითარება და ამაღლება საჭირო და განათლების მიცემა, თუნდაც იმ საკანონმდებლო ცნობების შესახებ, რომელშიც ადრეული ქორწინება და მეთქი იძულებითი ქორწინება უკვე დანაშაულია და აქვს საკმაოდ მკაცრი სანქციები,
ამის შესახებ პირველ რიგში მოსახლეობისა განსაკუთრებით უფროსი ასაკის ინფორმირება, რომელიც სწორედ ამ მიძულებითი ადრეული ქორწინების ინიციატორია. მაგრამ იგივე ქართულ ახალგაზრდებს თუ შევხედავთ და არა მარტო ეთნიკური ურთიერთობებით, ხშირად ინიციატივა და სურვილი მოდის ახალგაზრდებისგანაც, ადრეული ქორწინების, და ეგ უფრო ღრმა პრობლემა გვაკვირდება საკანონმდებლო ან თუნდაც იძულება. საქმე იმაში, რომ ახალგაზრდები თავიანთი განვითარების დიდ პერსპექტივას ვერ ხედავენ და ბედნიერი მომავალი ხშირად ესეთ ადრეულ ქორწინებაშია ზოგიერთისთვის. აი ამ მიმართულებით უკვე სხვანაირად მუშაობთ, უფრო მეტად ვახვედრებთ წარმატებულ ქალბატონებს, იგივე თუნდაც ეთნიკურ უმცირესობისას, რომლებმაც მიიღეს განათლება, დასაქმდნენ და ასევე შექმნეს ოჯახი, რაც მათთვის ასევე მნიშვნელოვანია, რომ ისინი იყვნენ თავისებური როლ მოდელები და ახალგაზრდებმა მაგალითი აიღონ მათგან და დაინახონ, რომ საქართველოში ახალგაზრდებს აქვთ კიდევ საკმაოდ დიდი პერსპექტივა განვითარებისათვის. დიახ, ქალბატონო ინგა, ასევე მაქვს ესეთი კითხვა. ახალგაზრდების ცნობიერების ჩამოყალიბებაში დიდი როლი უკავია საზოგადოებას, სადაც მას ყოველდღიურად უწევს ყოფნა, ეს იქნება მეგობრები, ოჯახი თუ თუნდაც ორგანიზაციები. თქვენი აზრით, რამდენად დიდი როლი უკავია ყოველივე ამ ზემოთქმულს ჩვენს ცხოვრებაში და ცნობიერების დონის ჩამოყალიბებაში? ადამიანი ცნობები ჩამოყალიბებაზე განასახთეს ბავშვობაში ოჯახი, მაგრამ ასევე საზოგადოება, აგრეთვე ის საინფორმაციო საშუალებები, რომელზეც რომ ასეთი დიდია და ყველას თავისი ავტორიტეტის მიხედვით ახალგაზრდა მიყვება, ასე ვიტყოდი. ამიტომ ჩვენ ახლა როგორც არასამთავრობო ორგანიზაცია, რომელიც არაფორმალური ორგანიზაციების კუთხით მუშაობს, ჩვენს მისიას ვასრულებთ და ცდილობთ ეს ინფორმირებული გავხატოთ უფრო ახალგაზრდებს და ზოგადად თემი, და ეს არის ჩვენი როლი. ყველა ფიქრობს, რომ თავისი მისია უნდა შეასრულოს, როგორც სკოლამ, ასევე გამოყოფდი მედია საშუალებებს, რომელსაც ძალიან დიდი როლი აქვს ცნობიერების ჩამოყალიბებაში. ქალბატონო ინგა, თქვენი გამოცდილებიდან გამომდინარე, რას ურჩევდით ახალგაზრდებს? ახალგაზრდებს ურჩევდი იმას, რასაც ურჩევენ ჩვენი განანათლებები ორი საუკუნის წინ, ეს არის პირველ რიგში განათლება, ძალიან კარგი სიტყვა, განათლება, ცნობიერების ამაღლება და შემდეგ უკვე ისინი თავად დაინახავენ უკეთესად გზებს თვით რეალიზაციისათვის. მაგრამ პირველ რიგში განათლება აუცილებელია და ეს არის გულისხმობს აკადემიურ განათლებას, ძალიან ბევრი სასიცოცხლო უნარჩვები ნაკლებობა შეინიშნება ჩვენ ახალგაზრდებში, ახლა ახალგაზრდებზე გვაქვს აქცენტი და აი მრავალ მხრივ ფორმალური, არაფორმალური აკადემიური განათლების კუთხით საჭიროა აი ამ განათლების მიღება მოკლედ ყველა სფეროში. ქალბატონო ინგა, თქვენი აზრით ჩვენს ქვეყანაში ნაადრევი ქორწინების მაღალი მაჩვენებელი რაიმე კუთხით ქართულ მენტალიტეტზე ხომ არ არის დამოკიდებული? მე ახლა ვისაუბრე სწორედ იმაზე, რომ ადრეული ქორწინება ხდება არამარტო ქართულ ეთნოსის, არამედ ტოშეთ აზერბაიჯანულ ეთნოსის, სომხურ ეთნოსის, სხვა ეთნიკურ ურთიერთობებში. ზოგადად სოფლიოში ადრეული ქორწინება არის დაბალი განათლების გამო. რაც უფრო განათლებულია გოგონა და ქალბატონი, მით უფრო ნაკლებად აქვს სურვილი ადრეულ ასაკში შექმნას ოჯახი და აქვს მეტი სურვილი მიიღოს განათლება და თვითრეალიზი. ასე რომ ქართულ მენტალიტეტის გარდა კიდევ ისევ განათლების მიღება ცნობიერების დაბაგონეში და უფრო განათლების ნაკლებობაშია პრობლემა სინამდვილეში. ძალიან დიდი მადლობა თქვენ, ქალბატონო ინგა, და სატელეფონო ჩართვაზე გვერთვებოდა ინგა პაიჭაძე, სიქა საგანმანათლებლო ინიციატივების ქართული ასოციაციის აღმასრულებელი დირექტორი. მადლობა თქვენ. თქვენ რა სიტუაციაში შეიძლება ქალბატონო თამთა რომ მოგმართოს ახალგაზრდა? მადლობა. მოკლედ, სახალხო დამცველის აპარატ შეუძლია მიმართოს ნებისმიერმა მოქალაქემ, მოქალაქობის არ მქონე პირმა, ვინც იმყოფება საქართველოში და ფიქრობს, რომ მისი უფლებები არის შეზღუდული, რომელიმე სახელმწიფო უწყების, მისი წარმომადგენლობის, თანამდებობის პირით ადგილობრივი ორგანოს მიერ. ანუ მას უნდა კონდეს იმის განცდა, რომ სახელმწიფოს მხრიდან შესაძლოა ირღვევა მისი უფლება. მათ შორის არასრულწლოვანს შეუძლია მოგმართოს
მოგმართოს ჩვენ სახალხო დამცველის აპარატს, შეუძლია მოგმართოს მის კანონიერ წარმომადგენელს, რა თქმა უნდა, თუმცა იმაშიც არ ვარ შეზღუდულები, რომ თვითონ არასრულწლოვანი მიმართავდეს სახალხო დამცველს. რაც შეეხება მიმართვის ფორმებს, ეს არის საკმაოდ მარტივი. ჩვენ გვაქვს რეგიონული ოფისები, მათ შორის სამეგრელოში, როგორც თავშივე მოგახსენეთ, ჩვენი ოფისი არის ზუგდიდში, კოსტავას 58 ნომერში. შეგიძლიათ, მიუხედავად იმისა, რომ პანდემიის პერიოდში ჩვენ გადასული ვართ ონლაინ რეჟიმზე, ჩვენი ტელეფონის ნომრები Facebook აპლიკაციების მიხედვით, ასევე ონლაინ განაცხადის ჩვენს ვებგვერდების საშუალებით შეგიძლიათ მიმართოთ სახალხო დამცველს და ასევე, რაც ძალიან მნიშვნელოვანია, ჩვენ გვაქვს ხელი ხაზი 1481 და რა თქმა უნდა, ნებისმიერ პირს, ვინც ფიქრობს, რომ საჭიროებს დაცვა სახალხო დამცველის მხრიდან, კონსულტაციის დახმარების სამართლებრივი განმარტებების თუ ამდა თუ იმ საკითხთან დაკავშირებით, შეუძლია მიმართოს თავისუფლად სახალხო დამცველს. მათ შორის ჩვენი ნომრები განთავსებულია ჩვენს ვებგვერდზე, რეგიონული ოფისების წარმომადგენლების და ესეც არ არის პრობლემა, ანუ იმ კუთხით არანაირი ბარიერი პრობლემა არ არსებობს არავისთვის, რომ მიმართოს სახალხო დამცველს. ეს არის ძალიან მარტივი და ძალიან ხელმისაწვდომი პროცედურა. დიახ, და სანამ დაგემშვიდობებოდეთ, მინდა რომ გააცნოთ ახალგაზრდებს რა, ესე იგი, რეკომენდაციები. კი ბატონო, სახალხო დამცველის აპარატის, ასე ვთქვათ, ერთ-ერთი მნიშვნელოვანი საქმიანობის ნაწილი ის არის, რომ ჩვენ გავცემ წინადადებებს, რეკომენდაციებს ამა თუ იმ უფლებადარღვევებთან დაკავშირებით, სისტემურ პრობლემებთან დაკავშირებით. და სახალხო დამცველის აპარატს არაერთი მნიშვნელოვანი და სასარგებლო რეკომენდაცია და წინადადება აქვს გამოცემული, მათ შორის ადრეულ ასაკში ქორწინებასთან დაკავშირებით. რეკომენდაციები არის როგორც შინაგან საქმეთა სამინისტროს, ასევე ჯანდაცვის და განათლების სამინისტროს მიმართულებით, ადგილობრივი თვითმმართველობის წარმომადგენლობის მიმართულებით. ვინაიდან საკითხი არის ძალიან კომპლექსური, საჭიროებს ძალიან ერთობლივ და კომპლექსურ მიდგომას და სწორედ აი ამ უწყებების ერთობლივი კომუნიკაციით და ერთობლივი მიდგომებით არის მხოლოდ შესაძლებელი იმ საჭიროებების გადაჭრა, რაც არის დღეს მდგომარეობით. ჩვენი უმნიშვნელოვანესი რეკომენდაციების ნაწილი ჯერ წლიდან წლამდე, რა თქმა უნდა, ეტაპობრივად უმჯობესდება. სახალხო დამცველი 2012 წლიდან მოყოლებული გამოსცემს რეკომენდაციებს ამ საკითხებთან დაკავშირებით. რეკომენდაციის დიდი ნაწილი შესასრულებელია, ნაწილი სრულდება ეტაპობრივად და ასე შემდეგ, თუმცა მთავარი რეკომენდაცია ის არის, რომ ყველა უწყება იყოს ჩართული ამ პროცესში, როგორც ჯანდაცვის განათლების, ასევე შინაგან საქმეთა სამინისტროს უწყებები, ვინც უშუალოდ არიან უფლებამოსილი, მიიღონ გადაწყვეტილებები ადრეულ ასაკში ქორწინებასთან დაკავშირებით. და მთავარი ის არის, რომ იყოს კვალიფიციური კადრები, კვალიფიციურმა გადამზადებულმა ბავშვებთან, ასე ვთქვათ, სპეციფიურად მომზადებულმა ადამიანებმა მიიღონ მონაწილეობა ამ საკითხებთან მიმართებით. და ასევე მთავარი რეკომენდაცია არის ის, რომ ჩატარდეს ძალიან ბევრი საინფორმაციო შეხვედრა, ტრეინინგი სხვადასხვა ჯგუფებთან, მათ შორის მშობლებთან, მათ შორის შინაგან საქმეთა სამინისტროს თანამშრომლებთან, გაიზარდოს სოციალური მუშაკები, იყვნენ ისინი ასევე ძალიან კვალიფიციურები გადამზადებულები და სწორედ ამ ერთობლივი ძალისხმევით, როგორღაც ნელ-ნელა ეტაპობრივად გადაიჭრას, ბოლომდე რასაკვირველია შესაძლებელია ვერა, მაგრამ წინ წავიდეთ ამ საკითხში როგორმე. მადლობა გიხდით ქალბატონო თამთა აქ მობრძანებისთვის. დღეს ჩვენ სტუდიაში ყავდა თამთა ალანია, სახალხო დამცველის აპარატის დასავლეთ საქართველოს სამმართველოს მთავარი სპეციალისტი, ხოლო სატელეფონო ჩართვით გვერთვებოდა ინგა პაიჭაძე, სიქა საგანმანათლებლო ინიციატივების ქართული ასოციაციის აღმასრულებელი დირექტორი. მადლობა. მადლობა თქვენ. დისკუსია ახალგაზრდების საჭიროებებზე რადიო ათინათის ეთერში. გადაცემა მომავლის თაობა. გვისმინეთ, გვიყურეთ და იაქტიურეთ Facebook-ზე. ან დაგვირეკეთ 571-07-1059. ყოველ ხუთშაბათს 16:00 და 15:00-ზე.
შემოგვიერთდით და დავიწყოთ ცვლილებები ერთად.